საღამომშვიდობისა მოგესალმებით ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო ეს რუსთავიორია მე პაატაგულიაშვილი გახლავართ და თქვენ უყურებთ ყველაზე გასართობ გადაცემას ანეკდოტების შოუ ესე იგი ჩვენ როგორც ძალიან ცნობილი ადამიანები ასევე მოგვყავს სტუმრად ადამიანები რომლებიც შეიძლება სულ ახლახან იყიდებენ ფეხს ქართულ ასე ვთქვათ შემოქმედებაში და მიმართულება სიმღერა ასე ვთქვათ სიმღერაში რომელიც ძალიან საინტერესოდ არის ამ პლატფორმებზე როგორც გახლავთ TikTok-ი ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ ეს არის ადგილი საიდანაც ადამიანები ყველანაირ მწვერვალს იპყრობენ. და ეს ყველაფერი იწყება ჩვენგან რა თქმა უნდა და მე მინდა მოვიწვიო ჩვენს გადაცემაში კვარტეტი უნისონი ბექა ბაკურაძე შაკო ყარყარაშვილი გიორგი ამბარდნიშვილი ნიკუშა სკამკოჩაიშვილი ნიკუშა სკამკოჩაიშვილი იგივე სკამკო ბექა ბაკურაძე შაკო ყარყარაშვილი და გიორგი ამბარდაშვილი ამათი გვარების დამახსოვრება იგამიჭირდა, მაგრამ ხელოვნება სპერპს მოითხოვსო, რა თქვამია. ნიკუშა მუშაობს წითელ ჯვარში, თუმცა წითელი ჯვარი წერია და კარგადაც ღერის. ბექა ორი შვილის მამა. თან ჰობი ენერგეტიკოსობა. ჰობისთვის ენერგია აქვს, მაგრამ დრო არ ყოფნის. შაკოს დილა მუსიკით იწყება. შუა დღესაც იგივე ხდება და საღამოს განსხვავებულ გარემოში ერგება მუსიკას. ასე რომ ღამით ხან გიტარასთან ერთად იძინებს, ხან კლავიშთან და დრამთან დაძინებაზეც არ ამბობს უარს. გიორგი ამბარდაშვილს ამბას ეძახიან. მისი საქმიანობა ბუღალტერია და სიმღერაა, ხოლო საქმისაგან განსხვავებულ დროს კახელია. ეს რუსთავი და ანეკდოტების შოუა. ნუ გადართავთ ზღვარზე და ნუ გაიფუჭებთ ტელევიზორის ყურების ისტორიას. შევძელი. კეთილი იყოს თქვენი მეხი. ბიჭებო, წარმატებები, ოქროები ხართ, კარგები ხართ, ეხლა ვის არის? მინდა ამბარდნიშვილი კახელია. კი, ბატონო, კახელი ვარ. თქვენ ბრძანდებით? კი, მე ვარ. ამბარდანიშვილები არიან თელავში. ჩვენ ვართ საერთო იქნება ხარ რაღაც. კაკაბეთიდან. კაკაბეთი აქვე, გარე კახეთი. კი, აქვე. პაპუაშვილებიც არიან მაგ სოფელში. სიმართლე გითხრათ, ბევრს არ ვიცნობ. მე კარგი. სკამკოჩაიშვილი რომელია? გახლავართ. თქვენ საიდან? გურია გაქანებული გურული. გაქანებული გურული. ყარყარაშვილი ჩვენ ბრძანდებით და ბაკურაძე, ის ნორმალური. ბიჭებო, ძალიან გამიხარდა, ხა მე ორი სიტყვით თქვი, მაგრამ რა ვიცი, ესე გამოგვივიდა რა, რომ გადაცემაში ყოველთვის როგორც უკვე ასე ვთქვათ, ცნობილი ადამიანები, რომლებმაც თავის შემოქმედებით გაითქვეს სახელი, ამის გარდა, აი ასე ვთქვათ, ისეთები, რომლებიც ახლა იწყებენ ან რაღაცა შემოქმედებით და ძალიან მინდა ხოლმე რომ მივეხმარო რაღაცნაირად მივიცე ეს პლატფორმა რასაც ტელევიზორზე, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი აქედან მოვდივართ და საიდანაც დავიწყებთ. იმის გარდა რომ თქვენ მართლა კარგად მღერით, მაინტერესებს რამდენად გამოიჩენთ თავს, იმიტომ რომ Sky სიმღერა პურმანეს და ხუმრობის გარეშე არ გამოვდით და. აქაც უნდა დაგტესტოთ ახლა.